საზოგადოებრივად რო ხარ ძალიან გინდა რომ გააცნო ყველა შენი კულტურა და შენი საჭმელები და დღდაღამე ხომ ამას ლაპარაკობ და ზომს არის. აქიდან დაიწყო მე მგონი, იცით, ნუ ასე ძალიან მარტივად ხანდახან ფიქრობ ხოლმე რომ აი მინდა რომ ხინკალი ვაჩვენო ვიღაცას ან მე თუ ვეგეტარიანელი ვარ და არ ვჭამ ხორცს, მაგრამ აი მაგაზეც მინდა რომ აი ხორცს რო არ ვჭამ და დავხატო ხორცი და მე ამაზე ვილაპარაკო რომ ხორცი არ უნდა ვჭამოთ, არ უნდა დავხოცოთ ცხოველები და ჯამთლობისთვის არ არის მაინც და მაინც კარგი. დავდევი ტორტი რაღაც ვარდისფერი ისეთი ბეზეებიანი და ბევრი ხელის ხელის საწმენდი გაღალდები რომ ვითომ ესე გამენათებინა ეს ნახატი. იარაღი იმით რომ იცით დღეს ყველგან იარაღი არის და არ ვიცი თუ უყურეთ მსოფლიოში რა ხდება, ჩვენთან ნაკლებად არის ახლა დღეს იარაღის პრობლემა, მაგრამ ყველგან ომი არის და ყველგან არა, ბევრ ადგილას ომი არის და ძალიან ბევრი ხალხი იხოცება და მეოთხეჯერ დავხატე ნახატი, რომელშიც იარაღი არის. თუმცა ქალის გამომეტყურება ვეცადე რომ მაინც სხვა ნახატებისგან განსხვავებით მეცოში ყველაზე თითქოს ისეთი დრამატული არ მოყვარს სიტყვა, მაგრამ აი თითქოს ეს უკვე იარაღი აღარ უნდა რომ იყოს. მე ვფიქრობ რომ ჩემი თავი არ არის, მე ვფიქრობ რომ ეს არის მსგავსი ქალი, რომელსაც მე ვიგონებ მის გარშემო ისტორიას, თქვა რაღაცა ჩემგან არის, რაღაც ხშირად ჩემი ნაცნობებისგან, ამხანაგებისგან, ან გარშემო ხალხი ვინც არის იმათ ისტორიას ან იმათ რაღაცას მოუყვები და დავადებ ხოლმე ამ გამოსახულებას, რომელიც გავს რაღაცით მე. საქართველოში მაინც შეჩვეულებიან რომ და იყოს პორტრეტი მაინც სასიამოვნო და მოსაწონი და ნიუ-იორკში ესე არ არის. ნიუ-იორკში აი არაინტეს ეს სხვა ის არის, რა ქვია, რომ უნდა იყოს მოსაწონი და თქვა, ამიტომ რაღაცით უნდა გააღიზიანო მაყურებელი, რომ დარჩეს იმის მხედველობა მის მასურობაში და დაფიქრდეს რაზე არის თქვა თემა, რომ უცებესი ადულად არ შეუქნა ლამაზი დეკორატიული ნახატი. ნახატს რო დავხატავ ხოლმე, ну, რა თქმა უნდა, გინდა რომ ეს ნახატი რაღაც კარგად გაიყიდოს ან რაღაც კარგად გლას მოხდეს და ეს არის ნუ მთელი ამ წერტილის გამონობაში ვხატავდი ამ ნახატს ხო დაახლოებით. და მე ძალიან შემიყვარდა, იმიტომ რომ დიდხანს მუშაობდი. ბოლოს უკვე აღარ შემეძლო ისე ძალიან მინდოდა რომ დავამთავრებინა. და ზუსტად რომ დავამთავრე, აი რაღაც იმ დღეებში გავაგზავნე ხოლმე უცებ ყოველას უგზავნი, რომ აი ეს ახალი ნახატი დავამთავრე და ერთ-ერთი კოლექციონერისგან კანადაში მომივიდა პასუხი რომ უნდა ეს ნახატი. მე უცებ შემეშინდა რომ ნახატი არ მინდა რომ ახლა ნახატი უცებ გაიყიდოს, თუმცა ჭირდება ყოველთვის ფული, მაგრამ მინდა რომ თქვა ცოტახანი არ მქონდეს რა, არ მქონდეს ნახატი. და მივწერე რომ მე ჯერჯერობით მეთქი არ ვჩქარობ, მეთქი და იმას საზრაფოდ პასუხი მომწერა რომ მონრეალის თანამედროვე მუზეუმის დირექტორსო სახელი დააცვა, იმას აინტერესებს ეს ნახატიო და პრეზიდენტს ამ მუზეუმის პრეზიდენტსო და ცოტათი მე მგონი ისა რა ქვია, დავთანხმდი რომ ეს კარგი იქნება რომ ასეთ კოლექციაში იყოს.